მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ დაჩი და გიბრუნდებით მორგი ვიდეოთი. დღეს როგორც ხედავთ, ვაგრძელებთ ბრაულერს. და მეგობრებო, ვიყოფებით ახლა სახლში, სახლი მოვაწყეთ, აგერ ჩემი YouTube-ის YouTube-ის ლოგო დავაყენე, ჩემი არქი უნდა გამოიწეროთ, ეს მაგას ნიშნავს, აგერ Instagram-ის დავაყენე, ისა Instagram-ზეც უნდა გამოყვეთ და რავი Facebook-ზე შეგიძლია დამომატოთ. ხო, აი ესეთი რაღაცებია რა, აქ ესეთი ოთახი მაქვს პატარა, ოთახი მაქვს, სადაც მოკლედ ვჭამ, ხო. ხო და კიდე სხვადასხვა რაღაცები მაქვს გაკეთებული. მოკლედ ახლა მაგლა ავიდეთ, ჩემი ნივთები ავიღოთ. Და მეგობრებო, ბევრმა კომენტარებში დამიწერა წინა ვიდეოში რო გკითხეთ, ბიზნესი გავაკეთოთ თქო, თუ სხვა ქალაქში წავიდეთ თქო, ყველამ დაწერა რომ გავაკეთოთ ბიზნესი. ასე რომ გავაკეთებთ ბიზნესს. მოვიწყობთ ბიზნესს ჩვენთვის ბედნიერად და გვექნება ბიზნესი და ბიზნესის იდეაც მაქვს. მოკლედ, ბიზნესის იდეა ასეთი, აქ ესეთი გასასვლელი გავაკეთე, ხო? ბიზნესის იდეა ასეთია, კაზინო. მე ჩემი აზრით ძალიან ბევრი ფული შემოგვივა და ნახოთ რა, ეს რა მაგრა შეგვიძლია თურმე გავიპარკუროთ. ხო, კაზინოთი ძალიან ბევრი ფული შემოგვივა და ჩემი აზრით ძალიან კაი იდეაა ეს ბიზნესის. ხო, და მე მგონი რომ ეს შეიძლება არა აკრძალული, ხო, იმედი მაქვს არა აკრძალული. კაი, ეხა ჩვენ უნდა წავიდეთ, გავიგერო ასევე ახალი ბრონი დაემატა, მაგისთვის ფული უნდა ავაგროვოთ ჩვენი ახალი ბიზნესის დახმარებით. ეს საკურა თაუნში მერეც წავალთ, საკურა თაუნი რატო ქვია, კაცმა არ იცის რა სახელია ვაფშე. ხო, კაი, და წავედით რა მოკლედ ეხლა. ჩემი იარაღი რო ვიპოვე, ეს ძალიან მაგარია. ბულრაშვები რა ვახარე? როგორ ხარ? სალამი გეთაყვა, როგორ ბრძანდები? არამიშავს შენ როგორ ხარ? ბიჭო, მისმინე. ახალ ბიზნესს ვიწყებ, ახალ ბიზნესს, მაგარ ბიზნესს იმენა ფული შემოვა ბლომად. რა ბიზნესს ვიწყებ და იმას რა ქვია? ფუ რა ჯანდაბა, კაზინო უნდა გავხსნა. შემოვნენ ბრავლერები, ითამაშებენ. მეც დავიწყე ცნობისთვის ბიზნესი. რა ბიზნესი დაიწყე შენ ბიზნესმენო შენ? არმორის ბიზნესი? ეგ რა არის? რას ქვია არმორის ბიზნესი? ყიდი არმორს ყიდი, ანუ ბრონს? ბრონს ყიდი? კი, ხო, ეგ მაგარი არის, იმედი მაქვს კაი ფული შემოგივა. აბა წარმატებები, კაი, ეხა მე წავედი მოკლედ რა. ჩემ საქმეებს უნდა მივხედო. აბა კარგად, ხო, კარგად, მიდი აბა. კაი, მოკლედ მეგობრებო, ეხლა წავიდეთ და ეხა უნდა ვიყიდო ისინი, რა ქვია, მატერიალები, რითი წავაშენებ ჩემს ბიზნესს. ასევე უნდა წავიდე და ბიზნესის ნებართვა ავიღო ელ პრიმოსთან, უნდა ვქნა ეს ბევგონი. თუ არა, აი იმასთან, მორტისთან, ხო, ელ პრიმოსთან უბრალოდ და ეგ იმის მერის დამხმარეა. კაი, წამოვედი, თავა უცბად ბიზნესის ნებართვა ავიღოთ. ე, გამარჯობა ელ პრიმო, როგორ ხარ? სალამი დაჩი, სალამი რაშვები, როგორ ხარ? კარგად, შენ რავი არამიშავს. კაი, ეხლა მაღლა ავალ. და ისა მერთან მინდა ლაპარაკი რა, მორტისთან. ავალ, ხო? კაი. მორტისი აქ არის, მორტის რაშვები, ე, რავახარ, ჰა? რავახარ. რავახარ, ხო ხარ მაგრად. ვა ზდ ზდ ზდ. მისმინე, აგერ სამი ისა სტარპოინტი ავაგროვე რა უკვე. ხო, საკურა თაუნში წასვლა არ მინდა. როგორც შენ მირჩიე, ბიზნესი მინდა გავხსნა რა, თუ ეგ ბულმა მირჩია. არ მახსოვს. მოკლედ, ბიზნესი მინდა გავხსნა რა. და ისა, მისმინე, ბიზნესსაც გეტყვი რა, ბიზნესი უნდა გავხსნა. მოგცე მაგერ ორ სტარ პოინტს, ოღონდ ჯერ გეტყვი რა, ბიზნესი უნდა გავხსნა. ბიზნესი იქნება კაზინო რა. ხო, შეიძლება კაზინოს აშენება. კაზინო იქნება, აგერ ახალ უბანში მინდა რომ ავაშენო, რა თქმა უნდა, ხო. და ისა გოლდკოინებზე იქნება თამაში ხოლმე რა. როდესაც შეჯიბრებები არ ჩატარდება, მან შეიძლება ფული იშოვონ. ხო, მაგარი ბიზნესია. ხო. კაი, რაღაცა ხო არ უნდა გადაგიხადო შენც ისე მაგ კაზინოს რო გავხსნი რაღაცა პროცენტი. ჰა? არა, კაი, მაშინ აგერ ორი სტარ პოინტი აიღე და ერთი სტარ პოინტი დამრჩა. მე ავაგროვები და საკურა თაუნში წავალ. კაი, მაშინ ეხა წავალ მე იქამ, რა ქვია, ბეასთან, ბეა მეტყვის. კაი, მადლობა ისა ელ პრიმო, მე კიდე რაღაცა შეიძლება დამჭირდე. წავალ ეხლა ბეასთან, ბეას ვეტყვი რომ ისა რა ქვია, ვკითხავ სად იყიდება ისინი მატერიალები იმისთვის. ე, ბეა, როგორ ხარ რაშვები? ხო ხარ მაგრად? სალამი დაჩი, როგორ ხარ? მე კარგად, მეც კარგად ვარ. აბა, ეს რა ბრონი დაემატა? ეს რა არის? ეს რა ბრონია აქ? ჰა? ეს რანაირი აბჯარია? ეს ბრონი ბარლის საპატივცემულოდ არის გაკეთებული, ძალიან ძლიერია ბარლის საპატივცემულოდ. რა ბრონია, რა ქვია ამ ბრონს, ჰა? რა ქვია ერთი, მაინტერესებს. აუ, რა მაგარი ბრონია, ნახეთ ანათებს თან. ბულ შენც ნახე, ხო? ესეთი უნდა ვიყიდო, უყურე ერთი. იმაზე მაგარი იქნება. ხო, ძვირიღირს უფრო. რობო ბრონი? ოპა, ძვირიღირს თან ძალიან. მაგდენი გოლდკოინი სად მაგ კაცო? ე, გამარჯობა, შენ ხარ ახალი ბრაულერი? ახალი ბრაულერი როგორც თქვენს, ხო, რო ჩამოვიდაო. რა ქვია, აი, რა ქვია?
მა ინტერესებს ერთი გაგიცნო, ყველა ბრაულერს ვიცნობ და შენც ხომ უნდა გიცნობდე. დერილი? დერილი, კაი სახელია დერილი, ოპა. სამშენებლო მასალას, ესე იგი სამშენებლო მასალას შენ იყიდი, ხო აქ? ჰა? ხო, მისმინე რა ღირსება ისა, ერთი ყუთი, ხო, ყუთი გაქვს, ხო აქ აი ბევრი ხედავ ბევრი მასალა. აბა, რა ღირს ერთი მითხარი? რა ჯერ მითხარი რა ღირს ესე როტეხავ მაგას, მე რა ვიცი. მაგას მე გავტეხავ, წერა ქვი მაგ მოგეხმარები თუ გინდა. რაო, 5 სტაკი? 5 სტაკი რა ამბავია, ბიჭო? სამშენებლო მასალა. რო დაუკლო არ გინდა? 5 სტაკი რა ამბავია, 5 სტაკად კაი, 3, 2, 2, 2 სტაკი, 2 სტაკი დააკელი. რა არის ბიჭო 5 სტაკი? კაი, ხედავ ნახე როგორ დავაკლევინე უცბად. მოდი მოგეხმარო ამის გატეხვაში, თორე შენ ვერ გატეხავ. აგერ 2 სტაკი კაკრას აგერ მაგ და აიღე. შო. შო, ჩემია ხო ეს შემილია წავიღო. ჰა? შემილია წავიღო, ხო? ხო. ნახე რა მეძვირი ხარ, 5 სტაკი 5 სტაკად არავინ არ იყიდი შენთან. 2 სტაკი წესიერი ფასია. 5 სტაკი იცი რა ამბავია, დაგიკელი, ხო? მე ხო და ეგრე ბიჭო. ხო. არა ისე ისა, კაი, კაი როჟა ჩახარ. კაი ბრაულერი ვარ, ხო, ეგ ვიცი კაი ბრაულერი როა. არ მორის ბიზნესი მაგ და არ გინდა. აი ესენი რაღაცა პარტნიორები გავხდეთო და ერთი ამბები აქვთ იქ. კაი, წავედით მოკლედ ახლა ელ პრიმოს მინდა დავავალო, რომ გამიკეთოს ამის შენოს ბიზნესი, იმიტომ რომ ელ პრიმო ყოჩაღი როჟაა რა. ელ პრიმო, მისმინე, როგორ ხარ? მეორე ცალამი, მეორე ცალამი. მისმინე, ბიჭო. აგერ შეგილია სახლი ამაშენებინო? ჰა და გოლდკოინებს გადაგიხდი. გოლდკოინებს გადაგიხდი, რა ვიცი, ერთი 3 სტაკი, 2 სტაკი შემილია. არა, 3 სტაკი ბევრია, 2 სტაკი შემილია, ან სტაკ ნახევარი. მოვიფიქრებ რა, რამდენს დაიმსახურებ. სახლი არ მინდა ბიჭო, სახლი მაქვს. ის მინდა კაზინომი დაავაშენო, ახალ ბიზნესს ვიწყებ. ხო. ჩემი პირველი ბიზნესი, კაი. ხო, მისმინე, აგერ აი მატერიალებს მოგცემ, დიზაინი. ბიჭო, რა ვიცი, აი მაგ დევს ბლოკები და იმას ხენი რა, შენით აირჩი. აი დადგი მაინტერესებს, მეც არ მინახია ის. მოიცადე დადგი მიდი, შემოვალ. დადგი აქ. ხო, აი ამ ბლოკებისგან ააშენე, кайფ ბლოკებია ჩემი აზრით რა. და რაც გამოვა, გამოვა რა. ახალუბანში ამიშენე და ისა მოვალ და ვნახავ მე. კაი, კაი, მე ხა წავალი გიტკენ, რა ვიცი, გავისეირნებ. რაღაცა მოხდება რა დღეს, ხო რაღაცა ყოველ დღე ტარდება და დღესაც ჩატარდება რაღაცა. ბულ რა ვახალ, რა ვახარ. ხო, წავედი მე. რაო, მიშველეთო, მიშველეთო, ვინ ყვირის ჩემ? მიშველეთო, ვინ ყვირის? რაღაცა ნაცნობი ხმა, მიშველეთო. მიშველეთ, სადღაც აქედან მოდის ხმა, სადღაც აი აქეთ, ჯესის სახლიდან, ჯესის სახლშია ვინმე? ჰა რა, მოიცადე? ოპა, აქა დინამაიკის ხმა, შეიძლება დინამაიკია. ე, აქედან მოდის ხმა. ე, ეს რა არის? ბიჭო, დინამაიკი აქ რას აკეთებ? ბიჭო, სახლი აგიშენებია აქ. ჰა? რა გინდა აქ, ბიჭო? ამდენი ხანი აქ იყავი თურმე? ჰა? ამდენი ხანი თურმე აქ იჯექი? ვაიმე, ბიჭო, როგორ გადარჩი აქ? წამოდი, ამოდი, ავიდეთ ჩემი. ამოდი, ამოდი, ეგრე ვაი მორტიშიც მოვიდა. წამო, წამო, ამოდი. გცემეს, ვინ გცემა, ბიჭო? დინამაიკი. აქ ყოფილა თურმე მთელი ეს დრო, ამოდით, ამოდით. ვახ, ამოდით, ხო? ვა, მაქს გაუმარჯოს. ფურასუნია, ხო უნდა უცბად ვიბანაო სადვე, წყალი სადა აქ, წყალი სადა. აუ არ ვიცი აქ წყალი არა არსად. აა არის, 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 გამახსენდა სადაცა. წავედი, წავედი უცბად, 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 უცბად. თორე რა ისეთი სუნი ამსდის აუყროლდი მენა კაცი. მოდი აქ ჩახვდეთ. ოპა, ჰუ, ძლივს, ძლივს. აა დინამაიკი ჩამოხდი შენც. თორე რა დღეში იყავი? აი გამიტეხე, ბულ, გატეხე, მომეხმარე. მომეხმარე ბიჭო, აქ რას გამჭედე? ჰა, ესე, ესე ამოვედით. ამოდი, ამოდი დინამაიკი, ამოდი. რას დახტუ და ტუნაობთ აქ ბიჭო, ფრთხილად იყავით. ამოდი, მიდი. კაი. ჰუ, ამდენი ხანი აქ იყავი ბიჭო, გაჭედილი? ჰა? მეც არა ვთქვი სად დაიკარგა, თქო ერთი 10 ეპიზოდი არ ჩანდი, ხო? აუ, რა უცნაური ხარ შენ, რა უცნაური ხარ. მაქს რა შვები, როგორ ხარ ისე შენ? ჰა? როგორ ხარ? სი კიდე უფრო ჩქარადარბი ხარ, გეტყობა. რავი, არ აგიშავს, კიდე უფრო ჩქარადარბი ხარ შენ, გეტყობა. შერაშობი, რავი, მე აგერ ბიზნესს ხსნი ისა კაზინოს და შემოიარე ხოლმე, ხო იცი? ი მაგარი ისინი იქნება, მაგარი მაყუთის მოხსნა შეგეძლება და ი შემოიარე, ძალიან მაგარი ისინია. ძალიან მაგარი ის თამაშები დაემატება, ხო? და შენ ჩემოდი ხოლმე, ვიღაცებმა გცემეს. ვინებმა გცემეს, რობოტებმა? ჰა? ვინებმა გცემეს, ბიჭო? აი თვალები ეგეთი მაგიტო გაქვს. რობოტებს რა უნდათ აქ? აუ რა უცნაური ხარ შენ? კაი. ეხლა უნდა გამოაცხადონ მალე რაღაცა. მორტის როდის გამოაცხადებ შენ იმას? ა ბრონი ხო დაგრჩა? ბრონი მაინც დაგრჩა? ჰა? ცოტა გიჟი ხარ? ბრონი, ოპა, ბრონი დარჩა, როგორ არ დარჩა? ნახე რა ბრონი აქვს, ჩემნაირი ბრონი გაქვს. კაი, როდის გამოაცხადებ? ჰა მორტის. ძალიან მალე, კაი, მიდი ველოდებით ჩვენ. დააკ, ეხლა სახში უნდა შევიდე. ა შეგვიძლია შახტაში ჩავიდეთ მანამდე რა? პოლიციიდან რო წამოხვედი? რა რატო წამოხვედი პოლიციიდან?
და ვინ მუშაობს ახლა პოლიციაში? არ იცი? ალბათ კოლტი მუშაობს იგერ შერიფს გავს კაკრას. შერიფია იმენა როჟა. ალბათ ეგ დაიწყებს მუშაობას. კაი, წავედი მე მანამდე სანამ გამოაცხადებენ იქ ჩავალ რა ქვია, მაღაროში რა. მაინც არაცხადებს ახლა ეტყობა უნდა მოამზადოთ რაღაცეები და წავედი მანამდე მაღაროში ჩავიდე. კაი, წავედით მაღაროში ახლა აქ რაღაცეები უნდა იყოს, აქ რამე არის, არაფერი არ არის. კაი, დავლა ჩავიდეთ აბა ერთი. ოპა, კრისტალები და ჯემები რამდენია, ცოტა მოვიპოვოთ. ოპა, დინამაიკი რაღაცას მეძახის. რა არის დინამაიკი? მესფის იმა 900 იქი დამეძახის. მაღაროში ვარ, მაღაროში. კაი, მოვიპოვოთ ესენი. ოპა. Так, გავტეხოთ, გავტეხოთ. აჰა, ეს ძალიან კაი ადგილია იმების მოსაპოვებლად, რა. ნახე, რამდენი ფული წამოვიდა უკვე კაცმა არის ის. FNC 1. კაი, ესეც ასე. რამე ახალი მოხდა ჩემ არ ყოფნაში? ახალი ბრონი დაემატა. ხო, კაია, ესენი გავტეხოთ. და მეგობრებო, უეჭველი დალაიქეთ ეს ვიდეო. 4000 ლაიქზე ავიდეთ, წინა ვიდეოზე ავედით, აბა ეხლა ცუცადოთ. თუ ავალთ ძალიან მაგრები იქნებით, პროსტა ყველამ რო დალაიქოს, წარმოიდგინეთ 4000-ზე კი არა, 50000 ლაიქზე ავალთ, მაგრამ ეზარება ხალხს, ეზარება. ასე რომ არ დაიზაროთ, დალაიქეთ. კაი, ესე რამდენი კრისტალია აქ, ბიჭო, რამდენი სტაკი გოლდკოინი ვიშოვე უკვე კაცმა არის ის. ესე თითო ისა ჯემებიც ავიღოთ, ერთი სტაკი მაინც უნდა ვიშოვოთ. კაი, ესე ესე მოვიპოვოთ აქ, დავლაც ჩავიდეთ და აქ ეხლა აქეთ წამოვიდეთ. აუ, რამდენი სტაკი ისინი მაქვს. კაი, აქეთ გემებია კიდე, ჯემები. ხო, რავი, რასაც იძახით რა. კაი, ესე გავტეხოთ. ოპა, კრისტალებიც ცოტა მოვიპოვოთ. ოპა, კიდე ჯემები აქვს, ნახე, ლოლ, ნაის. ესე მოვიპოვოთ 25 ჯემი გვაქვს უკვე. ნაის. ერთ სტაკს რო ავაგროვებთ, გადავცვლით ეგრევე იმასთან. 32 წალი მას მოგცემს. კაი, ესე. კრისტალებით მე მგონი უფრო მეც ვიშოვით, იმიტომ რომ უფრო ბევრი კრისტალი واردება და ჯემი რაღაც ცოტა واردება, მაგრამ მოვიპოვოთ ჯემებიც, უფრო ძვირი მაინც ჯემია, ხო? ხო, აზი ხართ. კაი, მოვტეხოთ ეს. ესეც გავტეხოთ, გავტეხოთ. მე რაღაც მოჯადოვებები უნდა დავადო, რომ ბევრი დამიგდოს ჯემებიც, თორემ ესე მაინდა-მაინც მაგარი არა ჯემების ესე ნელ-ნელა მოპოვება. ხო, არის ეგეთი წერაქვების იყიდება, უცნაური წერაქვები. ყვი, რას არ იყევით პოვი ბეასთან, აბა? კაი, გავტეხოთ ჯემებით და აქ აქაც არის, აქაც არის, ძალიან ბევრია აქ თან. აჰა, ერთი სტაკი ავაგროვოთ და წავიდეთ მერე სპაიკთან. სპაიკი არ მინახია კაკრას. სპაიკთან წავიდეთ, გადავცვალოთ. ესე, თითქმის ერთი სტაკი გვაქვს. სადაა ჯემები კიდე? აი აქა. ოპა. ესე, так, გავტეხოთ, გავტეხოთ. ოპა. ოპა, ესე, ესე, ესე და 60. ესეც 61 მაქვს უკვე. ეს გავტეხოთ. და 64. ესეც ასე, ვсё, ერთი სტაკი ავაგროვეთ. წავედით ახლა სპაიკთან, სპაიკთან გადავცვლით და ყველაფერი კარგად იქნება. წავედით მაღლა, ავიდეთ ნელ-ნელა. Так, ავედით, ავედით, ავედით. Так, ესე ავედით. ფუჰ, კიდე კაი, ახაც არ ჩამოგვეყარა თავზე ყველაფერი, თორე ვაფშე ცუდად გვექნებოდა საქმე, რა. ნახე, ცუდ ხმო ვინმე ჯანდრი, რა რეებს კითხულობ, ბიჭო, შენ რეებს იძახი. კაი, ეს შევჭამოთ და ბანკი აქვე არის, სად მივდივარ მეც კიდე, კაი ტიპი ვარ. ე, როგორ ხარ სპაიკ? სპაიკ რა შვები, რა ვახარ, აბა? ვა, ზდ დაჩი რა ვახარ, რავი, არ ამიშავს მის მინე აგერ კურსი უნდა შევამოწმო. ჯემი, კრისტალი, ოპა, გოლდკოინები, აჰა. ჯემი ღირ 64, კრის ა, ხო, 32 ეს და მის მინე აგერ 32 გოლდკოინი მომეცი, აგერ ჯემებს მოგცემ 32 გოლდკოინი მომეცი. უფრა კაი ტუალეტიაო, რა უცნაური ხალხია. მომეცი ხო ისინი 32 გოლდკოინი მინდა, ნახევარი სტაკი. ხო, დამიყარე. დამიყარე ერთი გაიცი, გაიცი, გაიცი. ოპა, ესეც ასე. აა, კიდე მის მინე აგერ უნდა მომცე 16 32 ერთი სტაკი გოლდკოინი უნდა მომცე კიდე. ხო, მომეცი, მიდი, მიდი, მიდი. აა, სტაკ ნახევარი გოლდკოინი ვიშოვეთ უბრალოდ მაღაროში ძრომიალით. ეს ძალიან მაგარია. კაი, აბა მომეცი, მომეცი. ეპ, სატყრი, სატყრი. უი, ბოდი შუშა გავტეხე. ე, ერთი სტაკი უნდა მოგეცა, ერთი სტაკი მომეცი? ჰა? ერთი სტაკი მომეცი? ჰა? თუ რამდენი მომეცი? 32? აა, всё, კაია. წავედით და აქ ეხა ელპრიმო მუშაობს როგორც ჩანს, გამოაცხადებენ ეხა რაღაც რეჟიმებს, ხო, და გავიგებთ რა, რას ვითამაშებთ. ერთი ეგეც მეც მაინტერესებს. დინამაიკი აქვს, თვალები როგორი აცდენილი გაქვს. აბა ბრაულერებო, გემგრაფი თუ არ გახსოვთ, აგიხსნით წესებს. სად არის სათხარ? რაო? ესე იგი, არის ორი გუნდი, ვინც აი ვიცი წესები, კაცო, წესები ვიცი. ვინ არის ის წესებიო? პროსტა წავედით ახლა სა პოლიციისკენ, პოლიციის სტანცია რა არის? პოლიციის სტანცია რა არის? ქართული არის ის გამართული იმენა როჟა. კაი, სად არის აბა ერთი?
ოპა აიგერ დგას. იქ რატო აღარაც ხადებს იმ რაღაცეებზე? ერებს ხრით ბიჭო აქ. აქ რანაირად გავიარო ეხა. კაი, მინდი აბა მოდი ისა, რამდენი ვართ? 1 2 3 4. ე კიდე 2 უნდა მოვიდეს. აა ელ პრიმო მოვიდა, ელ პრიმო მოვიდა თავისი პერჩატკებით. ხო. Da kide vinme vigatsa khonda movides. Ah, Dynamike da Spike vin daastrebs, aba vin daastrebs. 6 ni vart ukve titkmis. Vin daastrebs. Dynamike ma daastro Spike, sopa Spike shen arghebulop monatsilobas gaitsi. Gaitsi ikit. Ikit gaitsi. Kai, gamoatskhada tsegan. Kho. Misvinet ekha kapitnebi vinebi iknebian, aba Mortis. Kapitnebi vinebi iknebian. Velodebit, aba. Meda shen, ra meda shen, ra ginda bicho. Kai, kapitnebi დაჩი და ელ პრიმო, აუ ელ პრიმოს არჩევა მინდოდა რა, რატო არის ელ პრიმო? კაი, მე ვირჩევ ანუ, ხო? კარგი, დააქ, ესე იგი. ბული, ბული ეგრევე ვირჩევ, ეგრევე ბული, ბული ჩემთან მოვიდეს. თავის თავად იმენა მე და ბული გადავულით ყოველას. კაი, არო პოლიციაში აღარ მუშაობს ბული, იმიტომ რომ ეხა ჩვეულებრივი იქნება ყველაფერი კარგად. კაი. აბა, ვინ აირჩი ამან? მაქსი, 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 მაქსი. დინამაიკი დიდი ხანია არ მიიღია დინამაიკს მონაწილეობა. დინამაიკს ვირჩევ. დინამაიკს მაპატია ბეა შემდეგში შენ აგირჩევ. კაი, მე ბული და დინამაიკი. აბა, კაი გუნდი ვარ თქვენ მგონი. ჰა? ესეც ასე, всё. აა, კაი, აბა ისა გავნაწილდებით ჩვენ იქით გუნდში გადავალთ. დააქ, ე იქი აქეთ ჩვენ ვართ, აქეთ ხარეს ჩვენ ვართ, ე. გაიწი აქედან ბეა, აქეთ ხარეს ჩვენ ვართ. ჩვენი გუნდი აქეთ ხარეს. მოდით, მოდით. ელ პრიმო წადი აქედან. აი, მზად ვართ მორტის, მიდი აბა დაიწყე. დაიწყე, მიდი. ოპა, ერთმანეთს ვერ ურტყავთ, всё ერთ გუნდში ვართ. კაი, მშვენიერია დაიწყო. ოპა, ეგრევე წავედი, მე ეგრევე აქ დავდგები, არ მოუშვებ ახლოს. ოპა, აუ, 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 აბა, საიდან აქ ეს ჩემნაირი იარაღი? აე, ეგრევე ამაფეთქეს, ეს რა არის? ბიჭო, როგორ გაძლიერდა ყველა? იმენა ყველა გაძლიერებულია დინამაიკ ჩემსკენა? ოპა, ოპა, ესე ეგრევე წავაყარე, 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 წავაყარე. ოპა, აუ, უკნიდან დამადგა, ნახე რა დამპლები არიან იმენა როჟები რა. ეს წავაყარეთ. წავაყარეთ. ოპა, ოპა. ესე ეგრევე წაგაყარეთ, ესე მოდით აქ, აბა რას იზავთ, რას იზავთ? იმას რატო აქ ეგეთი იარაღი? მოუკალი ესეც ასე მშვენიერია, ეს შევჭამოთ ეხა. აუ, პური უნდა მეყიდა, დამავიწყდა და გოლდ ისა ოქროს ვაშლებს ვიყიდი მე. ოპა, ესე წავაყარეთ. ოპა, მოდი აქ, აბა რას იზავ? ოპა, ესე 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 მოუკალით ესეც. და აქ აქეთ წამოვედით. ბეა, ბეა, ბეა. ოპა, ოპა, ოპა. აუ, მომკლა ნახეთ რა, ყველა ერთად მირტყავს იმენა. რა არის უსამართლობა? ოპა, ოპა. აუ, ნუ მაფეთქებ დინამაიკ, მე მაფეთქებ მაგიმეებით, ასაფეთქებლებით. ოპა, ესე წავაყარეთ, ესეც ასე, დაკ უკნიდან. ესე რამდენი გაქვთ? რამდენი გაქვთ თქვენ ისინი, რა ქვია, გემები? 1 იმათ რამდენი აქვთ? იმათ რამდენი აქვთ? ყველას ერთი როგორ აქვს გასულ? ესე წავაყარეთ. ოპა, ესე ესე მოდი, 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 აბა, ესეც ასე მოუკალით. ეს შევჭამოთ უცბად. ოპა, ესეც ასე მოკვდნენ. აპ, რა ხდება? ერთი ამბები აქვს ატეხილი, ესეც მოუკალით. დაკ, ამოვარდეს. მიდი, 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 ეხა უნდა ამოვარდეს ეს. ოპა, ოპა, ოპა. ოპა, ოპა, ოპა. აუ, ვერა ვიღე იმენა, ერთი საჭველი დამიყარეთ, ანდა აღარ მინდა უკვე. ოპა, მოდი აქ, მოდი, მოდი, და მოკალით, ბიჭო, მოკალით, რა ვერ მოკვდა. всё, აკრიფეთ, აკრიფეთ, ეხლა გემი უნდა ამოვარდეს. ოპა, აუ, ამას შეხედე რა არის, ბიჭო. ოპა, ერთი ავიღე, ერთი ჯემი ავიღე. რამდენი გაქვთ? ჩემიანებს რამდენი აქვთ? ჰა? ჩემიანებს რამდენი აქვთ? აუ, რა ერთი ამბავია ატეხილი. თითო მეც ერთი მაქვს. აუ, რა ძნელია, ბიჭო, იმათ რამდენი ექნებათ, წარმოიდგინეთ. მტრებს რამდენი აქვთ? მტრებს რამდენი გაქვთ? აა, ერთი კიდე ავიღე. ოპა, ესეც ასე. მე ნოლიო. ელ პრიმო ორი მაქო. აბა, რა იქნება, რამდენ საკლებს ნახეთ ამ იმით? ოპა, ახალი იარაღებს ვიყიდი, მერე ნახავენ ესენი. როგორ გაძლიერებულა, ნახე ერთი. ოპა, მოუკალით ესეც, ბეაც მოუკალით. ოპა, აუ, რამდენი არიან, ნახეთ, ბიჭო. ყველა მხრიდან მე მირტყავენ იმენა. ესე გავჩდით, ისევ წამოვედით აქეთ. ოპ, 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 ოპ. ესე მოკდა, ესეც ასე. აუ, რა გამწარებული მირტყავს. რა, რა დღეში ხარ? ოპა, ოპა, ოპა. ოპა, გადავრჩეთ? არა, ვერ გადავრჩით იმენა. კაი, ესე კალაშა ავიღოთ და დავაყაროთ ამათ უნდა. ესე, ესე. ესე წავაყარეთ, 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 ესე, ესე ვკლავთ, კლავთ, არა, ვერ მოვკალით ჯანდაბა, აქ ფრთხილად ვიყოთ. ეხა უნდა ავიღოთ კიდე ერთი სტარფოინტი ავიღეთ, კაია. სტარფოინტი კი არა და ჯემი. ესეთი ჯემები გვაქვს რა, ისისთვის რა ქვია. აუ, მომკლეს ისევ.
ნახე რან გამწარებულები თამაშობენ ბიჭო რა დღეში არის ოპა ესე წავაყარეთ წავაყარეთ ამას ეგრევე ოპა ესეც ასე გადავარდა იქით შორს ესე ურტყათ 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 მიდი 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 ესეც ასე მოკალთ ელპრიმო ნაის მშვენიერია აბა ერთი ამბავია აქ ატეხილი ბიჭო ელპრიმო რა ჩქარა მოდის იმენა ეგრევე ჩდება როჟა ვახ ბიჭო დავიტანჯე ისე მოკლეს 4 ის მაგ უკვე 4 4 სტარფოინდი თქვენ ამდენი გაქვთ ე თქვენ ამდენი გაქვთ ჩემიანებს აუ რაც რა გაჭიმული თამაშია მე მოკალი ახ მიდი მიდი დადექით რაო 3-ო იმან ბულმა 4-იო 3 და 4 მოვიგეთ ე მორჩა მოვიგეთ რა მაქსიმუმ მინიმუმაა ეგ ა მაქსიმუმ ხო მოვიგეთ ე 6 მაგ მე იმას 3 იმას 4 მოვიგეთ ხო მოვიგეთ ა თუ თქვენ რამდენი გაქვთ თქვენ რამდენი გაქვთ თქვენ რამდენი გაქვთ ერთი ა აჰა მოიგო გვაქვს ჩვენ ერთად აუ ჩემი მოვიგეთ რა კაია კაი დამიყარეთ ერთი საჭველი მინდა ცოტა ცოტა საჭველი დამიყარე მე რას ვაძლევ ბიჭო რას პტენი აუ 11 გვაქვს უკვე ესეც ასე კაი ავედით ხა აჰა პრიზები მოგვეცი მიდი მიდი გველოდებით შენ პრიზებს შენგან პრიზებს პირველი მე ეგრევე ეგრევე რა თქმა უნდა გაიწიეთ იქით მეგაბოქსი ნაის მეგაბოქსი მომწეს ოპა აქეთ წამოვიდეთ გავხსნათ რა ძნელი თამაში მიდიოდა ასე ხართ ოპა ეს ამომივიდა ბრონი ისევ ესე так ესენი ავიღოთ ყველაფერი გავტეხოთ შო შენი რა გვაქვს საქმე აუ რამდენი სტეიკი მომცა იმან რა კაია так აქეთ წამოვიდეთ დაჩი ამ რაუნდში იყო სტარ პლეიერი ოპა მშვენიერია სტარ პლეიერი და მოგწეს მეგაბოქსი ერთი მეგაბოქსი შევინახოთ მალე კიდე ერთი ის მექნება კიდე ერთი ისა რა ქვია ერთი სტარ პოინტი მექნება კიდე მალე ძან თან კაი ესენი რაში მჭirdება ვაფშე კაც მარიცის რისთვის წამოვიღე არ ვიცი ჯემებია იმისთვის გემ გრაფისთვის ამით ვერაფერს ვერ ვიყიდი მარა კაი დაუბრუნებ მორტის ერთი წამი მაღლა ვიდეო გონდა ჯერ სტარ პოინტები ეს არაა მეგობრებო რომ ესაა სტარ პოინტები არა გერიოთ კაი აჰა უკვე ორი ის მაგ იქით წავიდეთ так ესე წავედით და ოპ ჩავხდეთ სადაა ისა სად არის ორი წამი აქეთ ჩავხდეთ ოპ ესეც ასე კაი სად არის ახლა რა ქვია მაგას მორტისი მორტის სად ხარ მორტის მორტისი სადაა ბეა იცი შენ რაო მერიასთან ხარ აუ მერიამდე რა მოვა ახლა ეს შევჭამოთ ან უნდა ოპა წამოვედით ეს ბრონი გავიხადოთ თორე მიფუჭდება კაი წავედით ესე იგი ესენი მივცეთ და შემდეგს რას გამოაცხადებ მორტის წავედით ამ მორტისთან თან გზაში შოუდაუნს ოპა შოუდაუნიც გვექნება დღეს აი ესეთი გრძელი ეპიზოდი გამოგვივიდა მეგობრებო თუ მოგწონთ თუ ეჭველი დაალაიქეთ და თითქმის ავაგროვეთ აი ეხლა შოუდაუნშიც უნდა მოვიგოთ და უკვე ავაგროვებთ ახალ ბრონზე მოიცა მორტისი სადა კაი მორტის მიეცი მიდი რა ელპრიმო დამხმარე ხარ მაინც მაგისი ხო კაი როდის გამოაცხადებენ ერთი ეგეც მაინტერესებს ოპა აა ეს არა ეს მქონდა ეს მეცვას ჯობია როდის გამოაცხადებენ მაინტერესებს შოუდაუნ შოუდაუნში უკვე ყველა მიიღებს მონაწილეობას ეს ძალიან კაია კაი ველოდები აგერ შოუდაუნზე დავჯდები აგერ იქაა ისა მორტისი ეტყობა ისა ტექსტს ამზადებს რომ ისა გამოაცხადოს აა ბრავლერებო შოუდაუნიო ოპა მოდი აბა ველოდებით ველოდებით კაი შევალთ ეგრევე ჩვენ ბაშინ შევალთ პრიზები არ გვაინტერესებს, კაი პრიზები გვაქვს სულ. კაი, ფრთხილად უნდა ვითამაშოთ ახლა მეგობრებო. სადმე დავიმალოთ, ჯობია, ყველაზე კაი ტაქტიკა ეგ იქნება. და ჩემი კალაშნიკოვი რო არა, აქამდე ვაფშე ცუდი მოთამაშე ვიქნებოდი, მაგრამ კარგად მაქვს საქმე, იმიტომ რომ კალაშნიკოვი მაქვს. კაი, ხუთზე დავაყენოთ ხმები. ე ბიჭო, აქედან გაიწი ჩემი ადგილია ეს. აქედან გაიწი. გაიწი ჩემი ადგილია ეს. ყველა მოვიდა? არ ვიცი, ყველანი მზად ვართ. ჰა? ყველანი მზად ვართ. წადი ბიჭო აქედან. არ მოვიდა ბული არა როგორ არა აიგერ დარბის მე ვხედავ კაი დაველოდოთ ახლა აა ბულმა დაწერა ბული არაო კაი დაველოდოთ ესე იგი და მიდი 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 დაიწყე დაიწყე გავააქტიურე უკვე ძალა ჰაჰა მიდი მიდი გამოაცხადე აჰა ველოდებით როდის გამოცხადდება და დაიწყო ეგრევე ოპა ჩვენთვის ფრთხილად ვიყავთ გავააქტიუროთ ძალა კიდევ ერთხელ და ფრთხილად ჩვენთვის არავის არ ვერჩით ბალახებში ვიჯდეთ ოპა აიგერ ბულია გამოვეცალოთ ჯობია так а ველპრიმო გამოეცალოთ ამას ჯობია ბალახებში დავიმალოთ ბალახებში ბალახებში ძალიან გაძლიერდნენ ესენი და მე სუსტი ვარ ეხათ აუ კიდე კაი გამირბინა აქ არენაზეა ხუთი ბრაულერი ოპა კაი ხუთი ბრაულერი
Aha, ველოდები 4 როდის დარჩება. ბალახებში ვიყოთ, ფრთხილად გავიდეთ. გავაქტიუროთ ისევ ძალა, დაზღვეულები რო ვიყოთ. Aha, 20 წამიანი ძალა. Spike, Spike, ეგრევე ვაყრით. Აქ ჩავხტეთ და ცეცხლოვანი ხმალი მაგის ვერაფერს ვერ დაგუშავებს. Opa, მოუკალით Spike, ესეც ასე მშვენიერია. Opa, გავაქტიუროთ კიდევ ერთხელ ეს. Aha, ფრთხილად ვიყოთ. Arenazia. Arenazia 5 ბრაულერი. 4-ია უკვე. წეგან თუ 5 იყო, ეხა წესით 4 უნდა იყოს. Კაი. ესე იგი ძალა გვაქვს, ძალა გვაქვს. ჯერ კიდე გავაქტიუროთ. Opa, Igerel Primoa. Opa, Bulls Savakaret. Bully Iger Darbis. Opa, Gadout Enot Machine. Ese Ptkila Duyot. Ese Tak, Eshev Chamot. Tak, Echla Gawakti Urzala. A Karakti Urdeba. Tak, Akit Samo with it Machine. Tame Gobrebo Imoskuna Teha. Ager Gawakti Urot. Hogakti Urlaki. Opa, Savakaret, Savakaret. Up. Ese Gawikets to Imeakin and Sawedit. Sawedit. Huf, Dawe Malu 30, Dawe Malu Tagerimas Bulls Tore, Rao Super Zalepsi, and if that's Karadar Bissimena. Kayakets Amo with it, Tak, Gawakti Uret Zala, Ikit Vizola Zakargat, Zala Sadatsakti Urdebada, Aket Modi Modi Modi, Opa, Ara, Ese Sadari, Sadari, Ayakari, Ay, Okros Washle, Bisaidan Akme, Archem Hodri, Archetio Cross Wash, Opa, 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 Ese Dawak Elite, Nice, Awida, Ara, Ara, Momkala Jandaba. რომელზე გავედი? მე მესამე ადგილზე გავედი? ჰა? მესამე ადგილზე გავედი, აქ რატო ყრია ესენი? არენაზეა ორი ბრაულერი. კი, აუ, ჩემი რა, მე მეორეზე მაინც მინდოდა გასვლა. კაი, ძალიან გაძლიერდნენ ესენი. ახლა იმედი მაქვს, ამომივა ისინი. მესამე ადგილზე რო გავედი, ამომივა gold coin-ები. თორე ცუდად მაქვს საქმე. კაი, 1 2 3 4 5 6 7 8 და თითქმის 9 სტაკი მაქვს. Titkmis Rastaki, Sotamiklia. Kai, Esegi, Ruastaki, Titkmis Mom, this chess play team in Sotamiklia. Modit Prisabi Modi, Wingawida Pirolze. Pirolze Wingawida, ha? Bully, Tawis Tawat. Mojato, Bully Brony, Trodarbi, Sehau, Oret, Piruli, Vikrabi, Sats, Kneva, Oes, Robo Brony. The Chems Garda, Rawisarik, Neva Pacti Urat. Kai, Midiava, Dinamik. Esra, Dinamik is a Prowl Box, Yara Chemias. Kai. Tak, opa, ramdeni gold coin, uko stacki mak. Nice, nice, opa. Why me, srari? Satsawia, chem serpi, ai. Eset ase, ama shewina, how mere ro gadao tsualo. Rao jem chess play targinda, twin mesara arminda. Ra, raginda. Dachi aket, modi war, rari, raigo. Raginda. Ha? Sheni sakhli, ez witsi. Ho, kai, echla, oriz ames gaute hot. Tak, tsadi taki nam, bicho chem sakhli, nuda dihart. ესე შემოვედით აქ, ჩემი ხიდია ეს. Და გამოვედით აქ და ეს brawl box-ი დავდოთ აქ. ესეც ასე. Კაი, რამდენი მაქვს ეხა ჯემებიც გადავცვალოთ ისინიც და დავითვალოთ ესე იგი ჩემი gold coin-ები და უკვე მერე შეგვეძლება ვიყიდოთ რაღაც ახალი ბრონი, ხო? Თუ შევძლებთ ძალიან მაგარი იქნება. Ახალი ბრონია ქალაქში იმენა, მაგრამ ახარებს ეს. Კაი, შემდეგ ეპიზოდში ბიზნესი უკვე მზად იქნება. El Primo უნდა აშენოს წესით. Კაი, ესეც ასე, წამოვედით აქეთკენ. Так, აუ წვიმა დაიწყო, წვიმა რამდენი ხანი არ ყოფილა. Кайა, გავგრილდებით. Э, Беа, Беа. Ра შვები როგორ ხარ? Ха? მისმინე, აგერ 1 2 3 4 5. Ой, сада 1 2 3 4 5 6 7 8 9 და 10 სტაკამდე ცოტა მიკლია. Эхла цавал 10 стакс гауихди და მოვალ და ვიყიდი იმ ბრონს, ხო 10 სტაკი ღირს, ხო? Кай, წავედი эхла უცბად. Წავედი და საითა, ესე იგი, საითა, ეს ბანკი აი აქა. Всё, nice, მოვედი თუცბად. მისმინე, აგერ 32 ის მომეც gold coin-ი, 32 gold coin-ი მინდა. Кай, 32 უცბად. Миди, миди, миди. Да როგორც იქნება, პირველი ვიქნები, ვისაც ახალი ბრონი ექნება. Имис საპატივცემულო, барლის საპატივცემულო, აბა. Опа, ესეც ასე. Მოიცათ 1 2 3 4 5 6 7 8 9 10. Всё, მშვენიერია. Მადლობა Spike, წავედი მე. Წავედი. Так, гайци булакедан. Гайци бичо. Гайци შენც აქედან. ესეც ასე, მოვიდეთ. Და ახალი ბრონის ყიდვა მინდა, რობო ბრონი, 10 gold 10 სტაკი. ესე, აი ღე 10 სტაკი gold coin-ი. მომიცი, აბა. რომ როგორ ფიქრობ დაჭი ეს ბრონი ვიყიდო თუ არა? შენ რატო, რაო? შენ რატო უნდა იყიდო? შენ მუშაობ აგ. Кай, მოდი დამიგდე, მიდი დამიგდე, დამიგდე. არ ვიცი, თუ გინდა იყიდე, თუ გინდა არ იყიდო. ოპა, რობო ბრონი. Wah, ura magaria, bitch, uko grzno bzale, psimena. Aba erti damart itwin mem, damart itwin mem, cesierich mali, gag.
აი შენ არ აბა შენ დამარტყი, შენ დამარტყი, შენ არ გინდა, შენ არა. ოპა, სამი გული. რა მანახე ერთი რახმალი გაქვს შენ გაიწი ორი წამი. მანახე რახმალი გაქვს. ე ნუ აფეთქებ მომკლავთ ეხლა დებილები. შარპნეს 4 ბიჭო ეს რახმალია ჩემ. ეს ხმალი რატო გაქვს ბიჭო? ნახე აფერისტი რა აჯადოებს თავისით, ეს არყიდულობს ხმლებს, აჯადოებს დამპალი. კაი, წავედით ეხლა აქეთკენ. Так, кай, эл примо, эл примо, сакмеები როგორ მიდის, ე? მალე იქნება აი სამ ზათ ისა სახლი? ჰა? სახლი მზად იქნება, მალე სახლი რაა და კაზინო. Crow გაუკეთა შელოცვა, Crow არა ისა, აფერისტი. ჰა, კი, кай, მიდი გააკეთე, იმუშავე შენ მანამდე. Так, მე წავედი ახლა სახში. Да დღეისათვის პრინციპში სულ ეს იყო, აუ ეს რატო ფუჭი, აი ესა რო დამარტყეს წეღან მაგიტო ფუჭდება. Кай. Unbreaking 5 და protection 4 plus 5 armor-ი რა ძალიან მაგარია ეს. ეს plus 6 armor, armor 2. აუ მაგარია იმენა, მაგარი ბრონი მაქვს. ეს რამდენია? ე, კაი რა, რა ძლიერი მაქვს იმენა. ძლიერი armor-ი მაქვს. კაი, წამოვედით აქეთ. მაღლა ავიდეთ და დაგემშვიდობებით პრინციპში ჩავალაგოთ ნივთების კიურში და დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ უკვე ძალიან გაგვეწელა ეპიზოდი, დიდხნიანი ეპიზოდი, იმედი მაქვს მოგეწონათ. კაი, აქ კარგად შევინახოთ ჩვენი ნივთები. ესე დავახარისხოთ, ჯობია, ჩემი აზრით ყველაზე კაი ეს იქნება. ესე დავახარისხოთ. Так, ესე. ესე. აქ დავდოთ წერაქვი. აა ხმალი, ესა. აქ სტარპოინთი, ბლოკები აქ დავდოთ, ზედმეტი რაცაა, ზედმეტი ნივთები, რომლებიც არ გვჭირდება და აქ ფულის ერთეულები. ესე და ესე. Всё, მშვენიერია. კაი, ესე დავალაგეთ რა. კაი, დაბლა ჩავიდეთ ახლა მეგობრებო ჩემს სასადილო ოთახში, ან საძინებელში, კაი, იქ რა ხდება? იქ რა ხდება, აი? რას მაიმუნობთ ბიჭო მანდ? ჰა? რას მაიმუნობთ? რა დღეში ხართ? ცეკვა დაიწყო ნახე. კაი, მოკლედ მეგობრებო დღეისათვის სულ ეს იყო, თუ ეს ვიდეო მოგეწონათ, თუ ეს ეპიზოდი მოგეწონათ, თუ ეჭველი დალაიქეთ, 4000 ლაიქს ველოდებით თქვენგან, მე კი გემშვიდობებით ნახვამდის.